ვისი შემოწირულობებით, ვისი ფინანსებით შეიძლება? სოფლის რაღაც ხილს აგროვებდნენ, რაღაც ორორმაც აგროვებდნენ და ამით იმარა, რა მგონი ან თანხეთას აშენდეს. შემდეგ რა ღონისძიებას მიმართეთ, რა გააკეთეთ, რომ გაგრძელებულ? შემდეგ ჩვენ შევიკრიბეთ სოფელი და მიმართ რომ ვინმე საქმე მოქმედო, რომ დახმარებოდა და ასეთი რაღაცა. და ვის მიმართეთ? საქმე მოქმედო სხვას. ქართულს ხო? კეთემენა, ყველა ხელს კეთემენა, უკვე მოდის, უკვე 4 მანქანა დავცადეთ, დღესაც ვილოდებით მანქანას, მანქანას. ამ შენებულობაში იყო კორექტურა შესატანი გუმბათთან დაკავშირებით, ხოლო შენებლები, როგორც ჩვენ გადმოცეს, ძალიან ჩქარობენ, ცდილობენ, რომ რაღაც თითქმებურად დააჩქარონ, დაამთავრონ ეს ტაძარი. Და საპატრიარქო ვერ დაუშვებს ასეთ სიჩქარეს, გაუთვალისწინებულობას ჩვენი არქიტექტურისა, ჩვენი კანონიკისა. ამიტომ არაერთხელ იქნა გავთხილებული მშენებლები, რომ შეჩერებულიყო, სანამ გაირკვეოდა საპატრიარქოს ხუროთმოძღვრების რესტავრაციის და არქიტექტთა საბჭოდან, თუ როგორ უნდა ყოფილიყო ტაძრის გუმბათი, ეპარქიის არქიტექტორს პირდაპირ მითითება უნდა მიეცეს საპატრიარქოს არქიტექტურა საბჭოდან და ასევე ეპარქიას ხავს თავისი მდევმთავარი, რომლის გარეშეც ეკლესიაში არაფრის გაკეთება, თუნდაც მშენებლობა, თუნდაც ნებისმიერი სიკეთე. ჩემთვის პირადად გაუგებარია სიმართლე გითხრათ, ფაქტიურად ეს მშენებლობა საპატრიარქოს ნებართვით კეთდება, დოკუმენტი ფაქტიურად ხელში მივიკავია, შეგიძლია გადაღება აწარმოოთ, ნება დართულია საპატრიარქოსკენ. ხალხის მოთხოვნის საფუძველზე შედგა ყოველივე ეს დოკუმენტაცია, რის საფუძველზეც ხდება ამჟამად ეკლესიის მშენებლობის გაგრძელება. თვითონ მოსახლეობას იმის სახსრები ფინანსები არ გააჩნდა, რომ ეს ბოლომდე დაესრულებია და ამიტომ ბუნებრივია ხალხმა მიმართა, ვისაც შეეძლო ამის გაკეთება. მე როგორც ერთ-ერთი ხელისმომწერი, რომელიც დაინტერესებულია ეკლესიის მშენებლობით, ჩვენ ისევ მოვითხოვთ, რომ ეკლესიის მშენებლობა გაგრძელდეს და დასრულდეს.